ადამიანები გამორჩეული უნარებით და სპორტით, რომლის სიყვარული ყველაფერს შესაძლებელს ხდის. საქართველოს უსინათლოთა საფეხბურთო ნაკრები უკვე მეხუთე წელი არსებობს და მიუხედავად არასათანადო მოსამზადებელი პირობებისა, მაინც ახერხებს და წარმატებულად ასპარეზობს. სწორედ ეს ადამიანები მინდა დღეს გაგაცნოთ შოთა ჩანგცელიანის რეპორტაჟიდან ახლა. სასტუენის ხმაზე თამაში იწყება. ამჯერად მოედანზე მთავარი ბურთის ხმაა, თანადგომა და იმის დამტკიცებაა, რომ შეუძლებელი არაფერია. ეს საქართველოს უსინათლოთა საფეხბურთო ნაკრებია, რომელიც 2014 წელს შეიქმნა და მსოფლიოს უსინათლოთა საფეხბურთო გუნდების რეიტინგის 20-ეულშია. ნაკრები წარმატებით ასპარეზობს სხვადასხვა ქვეყნებში გამართულ შესაბამის ჩემპიონატებზე. 2016 წელს საკვალიფიკაციო ტურნირში ევროპის ჩემპიონატის სალიცენზიო საგზურიც მოიპოვა. ერთადერთი რაც ბიჭებს იმ ეტაპზე გადასვლაში უშლის ხელს, რომელსაც თავად დიდ ფეხბურთს ეძახიან პირობებია. ბოლო პერიოდში ცოტა ფინანსური პრობლემების გამო ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას ვერ დაესწრო ჩვენი ნაკრები. ჩვენ ახლა ასე თუ ისეა რაღაც გარკვეულ დაფინანსებას კი ვღებულობთ, მაგრამ ეს არ არის სრულიად განვითარებისთვის საკმარისი. აი ხა მაგალითად ოქტომბრის თვეში მსოფლიო უსინათლოთა ფეხბურთმა დაიწყო ჩემპიონთა ლიგის საკლუბო დონეზე ჩემპიონთა ლიგის განვითარებას, სადაც სამწუხაროდ ჩემი გუნდი ვერ მიემგზავრება ისევ და ისევ ფინანსური პრობლემების გამო და იმეც ვიტოვებთ, რომ გამოჩნდნენ კეთილი ადამიანები, რომლებიც დააფინანსებენ ამ ბიჭებს. არ აქვს საკუთარი სტადიონი, ვარჯიშებზე სასიარულოდ სჭირდება ტრანსპორტი და გამყოლი, ან ხელფასი, რომელს თავადვე უზრუნველყოფ. გამორჩეული უნარები და ის, რასაც ალბათ ყველა ვერ შევძლებდით, ფეხბურთელებს ორმაგად შესამჩნევს ხდის. ძალიან ბევრი ქვეყანა დაინტერესდა ჩვენი ფეხბურთელებით. გამოიჩინეს ინტერესი, რომ თქვათ მოეწვიათ ჩვენი ფეხბურთელები მათ ნაკრებში ვეთამაშოთ. მე კიუთხარ ბიჭებო, აი ეს შემეთავაზება ამეთი, მაგრამ კატეგორიულად ვარ თქოს, რა თქმა უნდა, თავის ქვეყნის დროშის ქვეშ უნდა ითამაშონ. თამაში ყველა ჩართულია, მათ შორის სათამაშო ზონის გარეთაც, რადგან ფეხბურთელებთან ერთად თამაშის პროცესში საკუთარი როლი მწვრთნელებსაც აკისრიათ. ერთი მათგანი შუა მოედნიდან კარნახობს, ხოლო მეორე მოედნის გარეთ, კარის უკან დგას. ჩემ ხმას უსმენი ალეკო? კი. მე უბრალოდ ქვედნა ვაკვირდებოდი ამ ყველაფერს და ძალიან მიკვირდა და მე მეგონა, რომ ძალიან გამიმარტივდებოდა. შემდეგ მე შავები აღმოჩნდა, რომ ძალიან რთული ყოფილიყო. როცა უყურებ ამათ მომდევნებას, ამათ ხალის, ძალიან უყვარს ფეხბურთი, სპორტი, აქტიური ცხოვრება, ეს შემთხვევაც ძალიან ბევრს ნიშნავს. სტანდარტული ფეხბურთისგან განსხვავებით მოედანზე მხედველი მხოლოდ მეკარე, წვრთნელი და დამხმარე, ანუ გიდი არიან. თამაშობენ 4-4-ზე, არ ინიშნება აუტი, თითო ტაიმი კი 20 წუთიანია. თამაშის დროს დამცავი გუნდი ვალდებულია იძახოს როლი. ეს არის გუგლის სათვალები, ეგრეთ წოდებული. ეს არის იმისთვის, რომ ორივე გუნდ შორის იყოს ბალანსი. იმიტომ რომ ეს ფეხბურთი რამოდენიმე კატეგორიებად არის დაყოფილი, არის B1 კატეგორია, რომელშიც არის ტოტალურად უსინათლოები. არის აგრეთვე B2, B3 კატეგორია, რომელშიც მცირე მხედველებიც შედიან. და ეს სათვალე B1 კატეგორიას ეხმარება იმაში, რომ ორივე გუნდ შორის იყოს ბალანსი. ამაში არის მოთავსებული სპეციალური ჟღარუნები, რომლის მეშვეობითაც ფეხბურთელები ატარებენ გულს, კომბინაციებს აკეთებენ, პასებს აწვდიან ერთმანეთს და ეს ჟღარუნები ეხმარებათ მათ გულთან ერთად მოძრაობაში მოედანზე. გიორგი ნაკრებში უკვე მესამე წელია თამაშობს. იქ სადაც მიზანი საკუთარი თავის განვითარებაა, მისთვის შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. ვარჯიშზე ყოველთვის მოდის და მაქსიმალურად იხარჯება. თავიდან რომ გავიგე, რომ ეს უსინათლოთა ფეხბურთი უნდა ჩამოყალიბებულიყო ნაკრები, რაღაც ცოტა რომ იყვია ხოლმე ირიბათ უყურებდი მეთქი უსინათლო და ბუთი ამ ფეხბურთი, ძალიან შორს მეგონა ერთმანეთისგან, მაგრამ თავის მეთქი მოუვალ, ნახავ თუ შევძლებ მეთქი და იმ დღიდან ვარჯიშობ, 3 წელია თამაშობ და რავი, არც მიფიქრია დანებობა. აქტიურად პროფესიათაც ჩამომიყალიბდა რა. ნაკრების თამაში მაყურებლისთვისაც დიდი მოტივაციაა, რადგან სახეზე არიან ადამიანები, რომლებიც არ უშინდებიან დაბრკოლებებს და მიუხედავად ცხოვრებისეული დანაკარგისა არასდროს იხევენ უკან. აი შეხედონ ჩვენ ბიჭებს, შემოხედონ ჩვენ რა შემართებით ვართ, როგორი მონდომებით ვართ და ყველაფერი ყველას გამოვა. მთავარია მონდომება, სახლიდან გამოსვლა და ანუ აი აქტიური ცხოვრების ცხოვრება რა. გორალაც მიყვარდა ბავშვობაში ფეხბურთი და ახლა რაც ხედველობა დავკარგე, უფრო მომინდა თამაში, უფრო რაღაც ხანაერი განცდა არის. აი ესე მგონია რომ ხედავ რა.